ნეკა, ვიდეოს დროა, დაიწყე გადაღება, ჰა. ბექა. ეი! ბექა, ვიდეო! ვიდეო! კიდე დაეძინა ამას, აქ ხოტვინი წაიღო რა, ბარემ დაქორწინდი აქაურობაზე. რა არის კიდე დაეძინა ბიჭო მაგას? ხო, ძინავს ისევ ამას კაცო და ისევ სანდომთან რა თქმა უნდა. კაი, ეს დღეს ვერაფერს ვერ იზავს. მიმები! ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და კიდევ ერთი მიმების ეპიზოდი, რაღა თქმა უნდა. ორი კვირა გავიდა ბოლო ეპიზოდის მერე, ასე რომ დიახ, პირობა შევასრულე, ორკვირიანი პაუზები გვაქვს, მარტო. ჯერჯერობით. არ ნუ შეეჩვევით. ხო იცით რომ გამეწელება ერთხელ მაინც. სანამ დავიწყებთ მიმების განხილვას, უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორი არის სანდომი და მისი უგემრიელესი ვაფლები და დროზე მოიმარჯვე ეგ ვაფლები და მიირთვი მიმების ყურების დროს. დამზადებულია ევროპული სტანდარტებით საქართველოში, რაღა თქმა უნდა, შეიძენთ ორი ნაბიჯის ფრესკოს, კარფურის და უნივერსამის ფილიალებში. ჩვენ აქ გვაქვს შავი ვაფლი შოკოლადით და თეთრი ვაფლი კაკაოთი სასტავ და კიდე სხვა გემებებსაც დავაგემოვნებთ სულ მალე. მადლობა თქვენ ამ ვიდეოს დალაიქებისთვის, მადლობა სანდომის რომ მხარს უჭერს ჩვენს არხს და დავიწყეთ. სკოლაში კი მიცემი სულ ხელში მწევს. ვერაფერი გავიგე. რა იო? ეს ბიჭი მიცემია. შენ ეხლა ნუ მაბოლებ, ე ინკასო. 6 გოლი. ცემია კი არა. რა თქმა უნდა AI გახმოვანება. მე 10 კაცს მოვერიე ერთზე. 10 კაცს თუ მოერიე საღოლ. ბრავო. რა ხმას გამოსცემენ კატები სხვადასხვა ქვეყნებში? Meow. Meow. მიაუ. Meow. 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 ო! ცოტა გვიან მოვიდა ხო აზე ხარ ჩემთან. ო! საშინელებაა. კლასიკაო მაიცა. ყველა მაგას იძახის, რომ აფეთქეს ბანკომატიო, მეტი არაფერი არ. ფულის გატანა უნდოდათ ალბათ? აბა ჩემი წაყვანა ხო არ ენდო მეგონათ. ბაბუოს ფარმინგ აურა. ბექამს სისულელეებზე მეცინებაო და ვნახოთო. ამჯერად აღარ გავიცინებ, ვსიო. აბა, ეს არ გაიცინო. 5 Tom and Jerry. Número 5. Scary Bombardiro. Número 4. Tom 3. Número 3. Party. Número 2. Tom Explotano. Honorable mention. მეთქი არ გამეცინაო და ბოლო მოულოდნელი იყო. Número 1. Scary Moment. კ კ კ კ კ. კი რა გადამწდა. კაი ხო ეს მართლა კაი იყო. ეს კარგი სისულელე იყო და ოკეი, ვაღიარებ. სისულელეებზე მეცინება კვლავ. What? მოიცა. ეს ბიჭი 6-7-ის შემქმნელია, ხო? გეყოფათ ეს 6-7 ტვინი წაიღეთ უკვე მართლა, ოღონდ ანუ 6-7, 6-7 რა არის ეს? ანუ აზრი. ბრეინროტი ჩვეულებრივი. იმენა მაგარი ხმა იყო დასტურ, აუ მე მგონი ვიცი რასაც გააკეთებს, ყველას ერთად დაკეტავს, ხო? მიდი, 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 მზადა ვარ გამოუშვი. ყველა кейსი გახსნილია იმედია. 1. 2. ოკეი. 3. ვიცოდი, არ მევასევით. ეს ტიპიც არ მევასება. იმედი მაქვს, რომ შენი ბალიშის ორივე პირი თბილი იქნება და ყოველთვის ერთი ფეხი გამოყოფილი გექნება, საბნის ზომა არ გეყოფა.. როცა ყველაფერი პირდაპირ გესმის, აბა. ეს თქვენი მერკურიელები ინებენ. მადლობა. ძალიან კარგი პროდუქცია გაქვთ და აი რა არის თქვენი საიდუმლო? საიდუმლო რავი ახლა. წინაზე მაგალითად გიორგიმ ვერ მოვასწრო ტუალეტში და ჩაიჯო. ეს თქვენი მერკურიელები ინებენ. მადლობა. სასწვალი გიორგი. დედამ მითხრა შენთან თამაში აღარ შემილიაო. აღარ შეიძლება შენთან თამაშიო, nice. მე სარკეში და მე ფოტოზე. რას იზავთ? POV მე ველოდები ყველა მიმების ვიდეოში, როდის მაკურთხებს ბექა ჩოთქმენათო. ჩოთქის სადა მაქვს. სამწუხაროდ ჩოთქი არ ჩანს, სადღაც გამოვიყენე და მაინც არ მახსოვს სად დავდე. ჩოთქი არ ჩანს, ასე რომ ჩოთქმენად იქნები კბილის ჩოთქით. წავა კბილის ჩოთქი. ესეც ხო ჩოთქია. ჯაგრის. მუხლებზე! დღეიდან ჩოთქმენა ხარ. მადლობა. დღეს ცოტა ბიუჯეტი გვიჭირს და კბილის ჯაგრისი იყოს, მერე ნამდვილ ჩოთქს მოვიტან. Dame ungar unque dame ungar unque ungar unque unque ungar unque dame მადლობა ეპიკური ედიტისთვის, თან კოპირაიტიც რო არაა ისეთი. უეპიკურესი ედიტი იყო, მონტაჟი სასწაული, ტაიმინგები ყველაფერი. 4 4 44 4 შ მეც ვიცი. 444 수 4444 44 კარგი ხარ. 14444 სუბან სუჩან სუჩან ფუსუნ ქუსუ სუ 444444 კარგი ხარ. 44444 ბრავო. რას მართლა? ტოპია. ბრავო. კიდევ ერთი უგემრიელესი ფანარტი, ძალიან დიდი მადლობა. გულში ხართ ყველა ვინც ხატავთ და წვალობთ, აი ამდენს აკეთებთ და ასეთი მაგარი ფანარტი გამოგდით. ასე რომ approve. საწოლი მათთვის, ვისაც ეზარება ადგომაო. უიმე დედა ხო კარგად არის. ჩემ ძმას სჭირდება ეგ საწოლი სხვათა შორის. აუ, ვიცოდი რომ გამიმავდით ამას რა, არ უნდა ჩამესვა. კაი ხო, მაინც ვნახავ ჯანდაბას. და თვით კონსოლი ჯიგრებო, თხილად გამოიღებ ექა. აი, არ ვიცი. უკომენტაროთ და კუთხეში. აბსოლუტურად ყველა, ვისაც გაგეცინათ, კუთხეში დროზე. მამა, მართლა ჯუნგლების მეფე ხარ? როდესაც დედა შენი იქ არ არის კი. ეგრეა ძმაო. კატა has been recycled. სონ ვუკატა. კატ ვუკონგი. ოპა! Nice. ბავშვმა მამამისი იცნო ფოტოზეო. აი, ეხლა ეგეთებს არა ვართ. კუნგ ფუ პანდა და მამაო, ჩაგეთვალა ბავშვი. ტასოსაც იგივე რეაქცია ექნებოდა დარწმუნებული ვარ. ეკონომ შოპ გლდანი და მართლა დაიდსა იყიდება ხალხო. დაიდსა. დაიცა იყიდება და დაიცაები იყიდება. აბსოლუტ სინემა და იმენა კინო. всё, აბსოლუტ სინემას მაგივრად ყველგან გამოიყენეთ ეს ფოტო. აბსოლუტურად ყველა პოსტში, ყველა სოციალ მედიაზე გავტრენდოთ ეს ფოტო. 200 000-ზე ასვლას გისურვებო, 200 კ გავამწერი Slender BM. დიდი მადლობა. სხვათა შორის ძალიან ცოტა გვიკლია 150 000 გავამწერამდე. გთხოვთ, ამ წლის ბოლოს ავიდეთ 150 000 გავამწერამდე. უკვე 153 000 გავამწერზე ვართ, ხალხო, სულ ცოტა გვაკლია. დააჭირეთ ქვემოთ გავამწერის ღილაკს. ძალიან მევასებით. მაგნიტი და მაგნიტი ულტრა პრო მაქსი. ვადასტურებ 100%-ით მასეა. მაგნიტი კი არა, ისე სწრაფად ჩაავლებს ხოლმე ტასო რაღაცეებს ხელს, რომ ანუ აი ვერც კი ვასწრებ. არ უნდა გეჭიროს ხელში ტეხვა ნივთებთან ახლოს, არ უნდა გეჭიროს ხელში თეფშებთან ახლოს, საჭმელთან ახლოს, ანუ საჭმელი უნდა იყოს მაგიდის ბოლოში და აი ესე გადაწვდე კოძით და ისე აჭამო, თორე დარხეული გაქვს. ეგ საჭმელი აღმოჩნდება ძირს მთლიანად. და ხო, გაითვალისწინეთ მომავალო მშობლებო. <laughs> როცა ბინის ყიდვა გინდა იაფად, მაგრამ 30 ლარის ფარგლებში ვერ ნახე ბინა. <laughs> აა, სამწუხარო. როგორ აირჩევ საუკეთესოს თუ არ შეადარებ? კლასი, როდესაც მათემატიკის მასწავლებელი შემთხვევით 67-ს იტყვის. მართლა ვერ ავხვდები. ეს ახალგაზრდობა გამაგიჟებს, აი მართლა ვერ ავხვდები. ოპა! მილიარდი მიმქულა, საღოლ, კერხერის სიმულატორში სლენდერ ბიემი დაწერა ძმამ. ეგ არის უდასტურესი. მაყვალა. გაიგე გოგო სლენდერა, რომ 140,000 გამომწერზე ადის მალე. ისეთი კარგი ბიჭია, რომ არ ვიცი. მაყვალა. გენაცვალეთ ბებოებო, აი AI ბებოებსაც ვევასები ძმაო. ოღონდ 140,000-ზე ადისო მალევე, ეგ შეგეშალა მარტო. დანარჩენი იდეალურია, всё, ეს AI პოსტი დასტურდება. <laughs> მოსკვიჩას გაუჯალიჩეს. <laughs> არ შეიძლება ასე ძმაო. What the fuck? ცეცხლში დაწვით? არ მომეწონა, საშინელებაა. რა უქენით ამ ჩემ ფოტოს? POV დედა შენი გიყურებს ტელეფონში ყოფნისას ამ დროს შენ. <laughs> წელში გასწორდით და ისე უყურეთ ტელეფონს, აი ასე. მაინც გასწავლოთ, აი ასე. აი ესე უნდა უყუროთ ხალხო. თორე 30 წლის ასაკში უკვე კუზი გექნებათ. გაითვალისწინეთ. რჩევები სლენდერასგან. კი, კაცო, ეს სანდომია. სანდომია, ახალი სტაფილოს სანდომი, სანდომის სტაფილო. ნახეთ, ეს სტაფილო სანდომია, აქ კიდევ მეორე სანდომი. გენაცვალეთ. კბილის ექიმი სკოლა როგორ არის, როგორ მიდის საქმეებიო? და ამ დროს რო გიბურღავს კბილს, რანაირად უნდა უთხრა? ილონ მასკი, ჩინეთი ტესლას ვერ დააკოპირებსო. ილონგმა, ჩვენი ძმა. ვინც არ იცით ილონგმას ვიდეოები ძალიან ღადაობაა. Hi everyone, I'm Elon Musk. როდესაც დედა უცებ გადაწყვეტს, რომ შემოიპატიჟოს სტუმრები ჩემო თაღში. რა გინდათ, რას მერჩით ჩემო თაღში ვარ ჩემთვის. Brohead ვონჯაბო, ვაი მე არ გაგიქცეს. ან ჯამპსქერი არ იყოს, მზადა ვარ, რაც არ უნდა იყოს. მზადა ვარ! ხო არ ღადაობ. არა. მე რამდენი? ხო ვთქვი? ხო ვთქვი შენი მზად ვიყავი არა? დედა გამცრა. მარცხი მომივიდა მგონი. არაფერი, ვიხუმრე, მშვიდად ვართ. ჰუ, ვადასტურებ ამ მიმს და წინასწარ მაპატიეთ. ვაი, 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 საწყალი ბუშტი. უკომენტაროთ, ძმაო, ვის არ მოსვლია? I am this old. მეც ძმაო, მეც. ვენ 30 ლარიანი საჩუქარი იყიდე და შენ 2 ლარიანი ტრუსიკი გაჩუქეს. Secret Santa ძმაო. მე ვფიქრობ ცხოვრებაზე სანამ ხინკალი იხარშება, ან უბრალოდ როდესაც საჭმელს აკეთებ. იმდენ რაღაცაზე ფიქრს ვასწრებ, რომ რა ვიცი. სოსო წერს. კაი ნასვამი ვიყავი და გოგომ დამირეკა მნახეო. წავედი ფეხით ორი ქუჩა მქონდა გასავლელი. თითქმის მისული ვიყავი და სიგარეტის მოკიდება მინდოდა და ქარი იყო. შევტრიალდი ზურგით სიგარეტზე რო მომეკიდებინა და გავაგრძელე გზა. შემოტრიალება დამავიწყდა და ისევ სახლში მივედი. ეპიკ სიმთვრალე ძმაო. გამაცანით სოსო. მაგარი კაცი იქნება. გაიხეხეთ კბილები. კეთილები. ციხეში, ვინც ეს გააკეთა ციხეში დროზე, კი არა და კუთხეში. არ მევასებით იმენა რა გჭირთ ბიჭო. როგორ წარმოგიდგენია ეს 6-7 პატარაობაში? სულ არ მაინტერესებს. აი, ნაკლებად მაინტერესებს. ემო. ჩაგეტვალათ. Nice. ბოდიში სლენდერ და დასტურო, რატომ? რას მერჩით? საერთოდ არ ამგავს მე, თუ გაინტერესებთ. აი საერთოდ არ ამგავს მე. წვერი მაქვს ეხა მოუწესრიგებელი და ესე მექნება ცოტა ხანი კიდე. ეს თუ ეგრე მექნება. მერე მოვიწესრიგებ. მე შენ გაგანთავისუფლებ ტანჯვისგან. ნინო გამოდი შენს წასაყვანად მოვიდნენ. რა ბოროტია. რა გინდოდა და რა იყიდე. აი ასე უნდა უყუროთ სლენდერას ვიდეოებს. და მე დესერტად სანდომი მიაყოლოთ. ეპიკ რეკლამისტი ვარ. ო! აი ეს არის ყველაზე სწორი ძმაო, ასე უნდა უყუროთ. 5 წუთში სკოლაში მიხვედი თუ არა ძმა. ახ, არა უშავს. გაიზრდებით და სკოლაში აღარ იქნებით. მერე სამსახურში იქნებით მასე. 8 წლის მეემოუთს ვაკეთებ სიმნელეში რომ მონსტრებმა იფიქრონ რომ არ მეშინია. <laughs> Nice. და ესეც ასე, ჩემო კარგებო და ტკბილებო. გავედით მიმების ამ ეპიზოდის ბოლოშიც. დიდი მადლობა ყველას, ვინც დაპოსტეთ. აღწერაში არის ჩვენი Facebook გვერდის ლინკი. გაწევრიანდით, დაპოსტეთ მიმები და შეიძლება დადასტურდეს და მოხვდეს ვიდეოში. მეც სანდომის ბოლოში გავედი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სანდომის ვაფლებს, რომ ასე გემრიელად ჩაგვატარებინეს ვიდეო. მათი სოცმედია აღწერაში იქნება, მე კიდე დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.